gitmiş. Emroni mesamı yaratmış. Ne yaşıyor bir video? Harika başladı. Chicos, zatkar çevirciyot, çemişen süleli. Çevirciyot. Borot eba. Arguinda. Gadaftı. No. Kargi, kavak zırdı. Giş de bir demnese. Mijastu hiç zahar magari ikne var demne. Ekla var zero da udge. Si. Dur. Şimdi. Ya kaçı çata hiyal uri bu çöldü. Çama dur pasu megobregom. Tagi bu rüzgü ziyakli. Davit zgeet tchis... Natural tchis rzizgan damzade buli. Eset burat nakhara davarge buli. Da çok açık indi çamak et, I'm sorry. Bilmiyorum. Anastasiya Bendukidze. Bunu zansa interesu. Chicos, vamos. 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 Ne atomasan? Sadu. Sadu. Sadu ta ulti. Chicos. Chicos, vamos. A la playa. Empieza la prueba. Legal. Kamerçaba. Kamacuba. Var Anastasiya Bendukidze, Sotnis Podnis partneri da direktori. Tan memgoni sva samsakhore aris ro var Kakha Bendukidze shvili. Kakha i khom katri, katri mama. Dano, saertot puli ar mazevda. Ameto me თოთხმეტი წლის რო ვიყავი და დიდი ბრიტანეთში გადმოვედი რაღაცაც ოდნავ არალეგალური საქმე მქონდა იმით რომ სადაც ანუ ცხოვრობდი ყიდულობდი სიგარეტს ვიტრომ მან ძალიან იაპი იყო და მე დიდი ბრიტანეთში ანუ ხუჯერ უფრო ძვირი ღირ და მე სამჯერ უფრო ძვირი ხიდიდი ხახე ხო ძალიან ამაკი ჩემი იმით რომ მოსთონდა რომ რაღაცა ფიქრობ სულ საქმეზე ფიქრობ რაღაცა იმით რომ მარტო ფული არ მქონდა და ყველა ჩემი მეგობრები რაღაცა შოკოლადებს ხიდულობენ და მე ფული რო არ მქონდა რას ვიზამ ანუ მეც მინდა შემოვედით ხახეს კაბინეტში ძალიან მომწონს ეს ადგილი, იმიტომ რომ არ გავს არც ერთი კაბინეტი, რასაც ნამყოფი ვარ, იმიტომ რომ აკედელზე არის აი ყველაზე ცუდი რაღაცები, რაც იყო. ძალიან მომწონდა ხალხი რო რაღაც არასასიამოვნო რაღაცებს რო წერდა ამაზე. დღეს გვაქვს აბიტურიენტების პირველი დღე, ანუ ესეთ უკვე აბიტურიენტები აღარ არიან, არიან სტუდენტები. ძალიან ემოციური არის ეს დღე. Რო იწება თავისი პირველი ნაბიჯი პროფესიონალ ცხოვრებაში. Ну, кешенет шестомбес гашвебис, бევრი ისავლეთ, ისრომეთ და კიდევ ერთხელ გილოცავთ. ეხლა არა მარტო უნივერსიტეტები მაქვს, არამედ მეუღლეც ყავს. ბავშვიც ყავს. Traktori! Am? Ჩვენ ახლა ვართ საქართველოს კულინარიის აკადემიაში, რომელიც კახა მედოკიძემ დაამფუძნა ნოემბერში 2012-ში და ამ 10 წლის განმავლობაში უკვე 1300 მზარეული და კონდიტრი გავიდა ამ შენობიდან, ისე ვთქვათ. Хотя შორის იმ პირველი ჯგუფის მონაწილე, ისე ვთქვათ, სტუდენტი იყო ჩვენი შეფ მიშა. და ირაკლი ესატიანი იყო დაპატიჟებული გახსნაზე, როგორც ყველაზე ახალგაზრდა შეფ საქართველოში.
მანამდე კლიენტის კუთხით უღურებდი ამ საქმეს, ისე ვთქვათ, და აქრო დავიცხე მუშაობა, უფრო დავახლოვდი გასტრონომიასთან. Და ეხლა პროდუქტიდან შეძენიდან დაწყებული თეფში გაფორმებით დამთავრებული, ვარ ჩართული ამ პროცესში და ანუ სულ სვანაერია ჩემთვის. ახასთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ აი ხალხი ვინც საერთოდ არ უნდა და რაღაცა სწავლა სოციოლოგიაზე ან რაღაცნაირი რაღაცა დიპლომი რომ მიიღოს, თუ მათ უნდათ რომ იყოს მზარეულები, გახდნენ მზარეულები. ანუ ეგ ხო ყველაზე მნიშვნელოვანი. ეხლა გახდა ძალიან პოპულარული, ძალიან cool არის ესე თქვა და ადრე თუ იყო 16 კაცი ერთ ჯგუფში, ეხლა გვაქვს 50 ადგილი ცელიცაჯი და ამ 50 ადგილისთვის გვაქვს თითქმის 500 აპლიკანტი. ამიტომ გამოდის რომ ერთ ადგილზე არის 10 მსურველი. ასე რომ იცოდეთ რამდენი დანაკლდა და რამდენი კვაბი, რამდენი ვაინი, ყველაფერი. ჩემი გასტრონომიასთან შეხება არ მთავრდება მართლა კულინარიის აკადემიაში, იმით რომ ჩემ მეუღლე არის ერთ-ერთი ქსელის მფლობელი. გამარჯობა, მიშა სად არის? რომელიც გაერთიანებს ამერიკულ აზიურ რესტორანს და ერთ მეგრულ რესტორანს. მანც მუშაობ უფრო მარკეტინგის კუთხეში, თორე სიმართლეთ ყველგან, ანუ ყველაფერს ვაკეთებ, რაც არის შესაძლებელი. ანუ რო იყოს ერთ გვერდზე, ანუ იქნება, ანუ რა და როგორ? ანუ სინჯა, ფესტა, ყველაფერი რაც არის. მე ძალიან წარეა. რაც შეეხება სამზარეულო სომებს, არ ამგონი რომ ვიქნები ძალიან ხაძრე, იმიტომ რომ მე ძალიან მიჭრიული ვარ, რაღაც ნებისმიერ საჭველს რო შევჩავ აკადემიაში. ხეა. ისმის რომ ჯერ სწავლობენ და რაღაცნაირად არ ვაფასებენ ძამხაცრეთ. მაგრამ დავაკვირდები, არის თუ არა პოტენციალი ამ ქერცის, ანუ ვინ გააკეთა და შეიძლება თუ არა რომ უკეთესად გააკეთოს მომავალში. და სულში ვიცი? ლიკას თუმცა დაგვიდია. ძალიან კარგია. კი, ძალიან კარგია. და მე მგონი კარგად გამოვა. ვაუ. გამარჯობათ. გამარჯობა. ანასტასია, თუ გინდა რომ ჩემი ადგილი დაიკავო, ეს გამოსთა უნდა ჩააბარო. ვიცი რომ ესპანურს ლაპარაკობ კარგად. Si lo quieres lo podemos hacer en español. Ege guacondo. Პირველი. Un desastre. Un desastre. Un batiburri. Un batiburrio. Incorporación, Anastasia. ¿No? Pero en español es una incorporación. Ay, me dicho. Chulo. Chulo. Fino. Fino. Riquísimo. Riquísimo. Muy bien, muy bien. Muchas gracias. Moti ekhla unakhot. ყველაზე მთავარი. აუ რა შაში ხარ. ეს არის ძალიან ცნობილი ტექსტი. რომელზეც ძალიან დიდი შრომა დამჭირდა, რომ კარგად გამომეთქვა ესე. რად ხარ? არა. თქვენი სამზარეულო აღჭურვილია Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკა. საღოლ! ჩურვილი? არა, შარჩოშა. ვაცა აღ ეს ჩასაშენებელი. ჩასაშენებელი, მოიცა. ჩასაშენებელი? შეშენებელი, არა, შეშენებელი. ჩასაშენებელი. ჩასაშენებელი? აი, ძალიან მარტივი. თქვენი სამზარეულო აღჭურვილია Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკით. ბრავო ანასტაზია, ჩემი ადგილი შენია. ბრავო, ბრავო, ბრავო. ოჩო. Welcome. Suerte, chicos. Წარმატებული სეზონი. Cheers. Chin chin. გასწორდი.
მარცხნივ უნდა გახვიდო გიოგანდი. ვაუ. გაცრავად. მოგწანდით. ფეხი გტკივა? არა, ტვინი. მე მგონი არ უნდა. ეს ის შემთხვევა, როცა ნებითა შენითა და თუ ძალითა ჩემითაო, ხო? ძალითა ჩემითა უფრო მოხდება. თავიდან შემოვა შეიძლება? არა, შეიძლება თავიდან შემოვა. არა. ნატალია არის ადამიანი, რომელიც ამდენი სეზონის მანძილზე ჩვენ შოუს უყერავს კიტელებს. ამიტომ მადლობა. დიდი მადლობა შენ ნატალია, იმისთვის რომ ხარ ჩვენი პარტნიორი და მხარდამჭერი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გემრიელ კერძებსაც ამზადებ. ხოა გამომასწარე. დილომშვიდობის კიდევ ერთხელ შემოსიხარ. სად არის გიორგი? სამსახურში. წავიდა უკვე? კი. აჰა, შენ უკვე აქ ხარ. შენთვის ამბავი მაქვს, მაგრამ ისიც არ ვიცი გაგიხარდება თუ რა რეაქცია გიქნება, მაგრამ სამზარეულოს ამბავის ამბავი ხო იცი? და უკვე თამამად შემიძლია გითხრა, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სახელები ამოვქარგოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღებ თანაცლებას. აი, ეს საზოგადოებას მიმართავ, რომ როგორ მოხდა, ეხა სამჯერა. კარგი, მართლა ეს გადავაპარე. ეხა ვერ გავაკეთებ ისედაც. რატო ვერ გავაკეთე? ზაც საერთოდ არ ვიყავი და დამითანხმა წარმოიდგინე, აი სირცხვილი ამ ხალხთან, ნუ მარცხენ ხა ცოტა მოთოლკა. კარგი, რა გიორგი და ნატალია უნდა? მე ჩემს საყვარელო დაწერე, წავსა დაწერე რა იყო და კარგი, წავედი, მიდი და შემოგაკითხავ 15 წუთში. просто შინცოს მე ამბავს გაუკეთებ ძიწოჩხეიზე. იო ესეთიო თქვენ ურთიერთობაშიო გასაძლებიო. ეხა კარგად მომისმინეთ ყველა. სამი წლის ვიყავი მანქანით გადამიდა. შენ შეხუე ბორბალში. мама ჩემო 40 დღის ადუღებული გვინდა გამალებინა. აი, კაი, ერთი კარგი მომიტა. რო გამაჩინე და ესეთი ბიჭი ვარ, ეგ ერთი. მეორე კაი ამბავი მომიტა. მოუყევი აი ორი კაი ამბავი. პირველი ვიცით, რო გავჩდი, მადლობა. მეორე კარგი ამბავი. კარგი. მიდი შენ თავისუფალი ხარ, ზევითადი და გაგიზახებ მე რაღაცა პატარა სცენარი კიდე გადასაღები. ადი ადი მოდი. გიო დაკარგე ის წინს. კი. კარგი. სადღაც დავდედა? კარგი გამოვიდა. აუ ძალიან მაგარი. შემახედე უბრალოდ როგორია დედა. აი? ორივე მანახა. გაო. აი? დიდი წარწერა არ უნდა იყოს. დედა შემეშვიოა წელი. ვაიმე არის. მითხარი, ამის გადავიხადე. რეალურად ჩემ ყველაზე დიდ საქმეს გადმოცემს ეხა ეს, იმიტომ რომ მართლა მინდა რომ შემეშვას და. არა, ეხა მართლა მინდა რომ უბრალოდ არა მარტო ეს ყველა შემეშვას. კიდე და შე როგორ ციტყვი ჩვენ. მაკიაჟი მაქვს დაგეხება. ესე იძახის რომ აი ძალიან მაგარი დედა ძალიან და მე მგონი რომ როგორი სიმპათიური სიმ დღეს გამოდივარ რა. გოგება როგორი სიმპათიური. ვიძახი რომ არ მყავდა ნანახი დუალიპა რა. მეშკი რა მაგარი გოგო არის თქო ეს რა მაგარია თქო დუალიპა თქო და ეს გამოქედა და მიწერეო მერეო ვისმისეო მეშკი. ხაი რა მერე. დუალიპა დუალიპა. აი, უნდა მიგეწერა, იქნება და წერდა უკან, რა იცი რა ხდება. ო, რა იცი შენ? ხო, სიძე, შენი რა მიდის რა? რა ვიცი, სასწავლები ბევრი ხდება. არც ისეთი სასწავლი არ არის, ხა ტერიტორიულად ესე ძალიან დაშორებულად არიან ერთმანეთთან, მაგრამ. ხა მარტო ტერიტორიულად ვართ დაშორებული ერთმანეთთან. მე დაწყებული, რომ შე თუ მის. არა, ვაფშე. შეიძლება просто რა, იცი დამსინოს, აი მაგის შიში მაქვს, რომ ეი არის მაგარი თავმოყარი. ამ ბატონი როგორი რა? აი, უეჭველი გამსიავს მე კიდე მაგას. სახეზე ეტყობა, რომ ძალიან კეთილი შოპილი გოგოა. აი, პირობოს გაზრდეს, თუ გემანდულ მაგენ ისე ჩაიგვა რა, როგორც დავგეგმეთ და მოემზადეთ, მივწერ კამერების წინ. ზუსტად ვიცი, რომ მინიმუმ ეკეთრძავს იმსახურა. ჯობია გადავიდეთ საქმეებზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უნიკალური კერძი.
ჩავჯექით ქართულ სულში, ქართულ თემაში და გვინდა შემოგთავაზოთ მიკრო ქოთანში. მე პირადად ნერწყვები გადავყლაპე. ხო აბა. მეც. თქვენ უნდა წახვიდეთ მაგნიტი მაქსში და შეარჩიოთ სასურველი ინგრედიენტები, ნუ აპინოქსი არ გვავიწყდება ინვენტარისათვის. შეგიძლიათ უკვე წახვიდეთ. მადლობა, წავედით. მიდი, მე აქვე. დაეხმარე დედას, მიდი. გიორგი, მომეხმარე, დაიწყო. ამა ჩემი ნერვები. აუ, მართლა იღებ. იღებ, ჭადის ფრილი. ეხლა ამას ვათქმევინოთ Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკა. დიდი, დავაი, მიდი, მიდი. მინდა, ხათაშორის მინდოდა ეხლა. ვიღებთ Z-ს, ფასოს. ჩასაშენებული კი ვიცი. ხო. არა, აი ეს რადგან. ჩასაშენებული კი ვიცი. ვაიმე. დალიმონი. ვიღებთ. ნატალია და გიორგი. ვეღარავინ, ვეღარ შეგეშვება, გიო აზრი აღარა. შეგახსენებ რო. ზათა ხარ? ნუ მე უნდა თქვა, ეხლა. არა, შენ თქვი, არა, ეხლა. არა, შენ ამბო. შეგახსენოთ რომ ჩვენი სამზარეულო არის აღჩურვილი Samsung-ის ჩასაშენებელი, ჩასაშენებელი. დიახ, შეახსენეთ რომ ჩვენი სამზარეულო არის აღჭურვილი Samsung-ის ჩასაშენებელი. ჩვენი სამზარეულო ჩვენი სამზარეულო არის აღჭურვილი Samsung-ის მიდი. ეს ბოლო თუ არა, მაშინ ვიმე სხვა. შეგახსენოთ რომ ჩვენი სამზარეულო არის აღჩურვილი Samsung-ის ჩასაშენებელი ტექნიკით. საღოლ, საღოლ. თქვენ გაქვთ სულ რაღაც ნახევარსაათი, თუ ხართ მზად. მაშინ დავიწყოთ. აბაშენი ციორგი ცეც. გიორგი ცეცხლი და ანთე. დუალიპა ჩვენზია. ჭადი გამიყეთ რაც ყველაზე მთავარია. შეკჭამ ორივე. ირაკლი ბრალია. შესაშენებელი, ჩასაშენებელი. აი ახლა გამოდის ჩასაშენებელი. სეზამის მარშრუტი სად არის? გიო, შენ რას აკეთებ, გიორგი? ჭაც. ჭაც? სეზამის მარშრუტი? ხო. ეგ მე დავამატე მოსკი რა. ეგ შენი ექსკლუზიური რეცეპტია საავტორო. საინტერესო რაღაც ნოვატორობას ცდილობს ბიჭი. წინასწარ გამოდით არ გაგისკრავდეს, იმიტომ რომ ჩადი მეტი არ გვაქვს. გიორგი, ძალიან მაინტერესებს, რამდენი წლის იყავი რომ დაიწყე, ანუ დედასთან ერთად მუშაობა სამზარეულოში? 2 კვირა. არ არის 2 კვირა უბრალოდ. მარტო ხარ ოჯახში თუ არ მეტყობა რომ მარტოა? არ მარტო. მარტოსული რო არის? ხო, და არ მეტყობა რომ დედის ერთო. არა, რომ ყავდეს ძე მომიშვილი აუცილებლად ის გავიდოდა ამ პროექტში. გინდა დიდი ყოფილიყო, გინდა პატარა, აი უჩვენი შეუსრულებელი. შეხარ საოცრება. უშენოდ მე რა მეშველებოდა არ ასე ყავები წა. მაგრამ მეთქი მართლა იძახეთ და გამიხარდეთ. მართლა ხედა ეხლა ვაკეთებ წურავ ტყიმოს, რომ შევძლოთ შემდეგ წამოძუგება და ნაღებთან ერთად განსხვავებული შოუსის მიღება. საინტერესო რაღაცეები ხდება. რა გამოდი. ამიტომ გამიკეთე სასწრაფო ცოტა რომ ჩავყო რა. კარგი გადამიცა. ადგებული წყალი დაასხი კარგად. ეგრე არა დედა. როგორ აბა? ადგებული წყალი დაასხი? ხო, კარგად არ დაასხი. აი აქედან იწყებ. ადუღე და ისე დაასხი. მე რატო მიშლინერობს ადუღებული წყალის დასხმას? რა უნდა შვილო რომ დაასხა ადუღებული წყალი? დაასხი ერთი წამი ვაკეთებ რა. აი მე გაიყვანოთ ხა აქედა. შეიძლება მართლა შემომარწას ამან ტაფა და რა შუაში ვარ მართლა მიწყალით. აკოცე. ყაი. ამის გარეშე. მიდიეს დადე. ადი ვიტირე. გიო სოუსი გამოვიდა. მე ახლა გაგრილდება. მევალებო და გავაკეთე. აი ეგ მაინტერესებს, შენი შენელებული სოუსი მაინტერესებს როგორია? წუთი არ არის დარჩენილი. რა საკეთე? გიო ერთი წამი. მიშველეს რა. დამეხმარე ხა.
Ბოლო ხუთი წამი, მეგობრებო. 4 3 2 1 ხელები მაღლა. მზად ხართ? გიორგი, ნატალია, წარმოგვიდგინეთ კერძები. ყველაზე მეტად მერვილობდი მაინც იმ მომენტში, რომ უნდა გამიტანა რა. მე შემოდა რომ თავზე არ გადამისხა ეს ჩემი გამზადებული კერძი. ნატალია და გიორგი, ნაღებში და ყველში მოყვანილი მიქლიოს სოკო, ჭადის ბურთულებით, კრემხველით და ბეკ ქონდარასთან შეზავებული წითელი ტყემლის სოუსით. არომატი აქვს ძალიან აპეტიტური. იო, სოუსიც გავსინჯოთ, ხო? აბა, სოუსთან ერთად კომბინაციაში. აუ, მართლა რა სანერვიულო მომენტი ყოფილა. სოუსთან ერთად საერთოდ ფანტასტიკაა. ჩემი მოფიქრება არის. აუ, მართლა არ მჭირა, რომ იხავს გავარ, რა გამიგით. ბოთლიდან შეიძლება რა დავლივა, თუ ჩეკაში უნდა იყოს? დავი, ორიგინალური იქნება. აი, ყველაზე გემრიელი დასალევე ის თუ არ არის, არ ვიცი რა არის. ნატალია, გიორგი, შემთთვის რაღაც ახალი აღმოჩენა იყო ეს ჭადის მანამდე შემწვარი და მომზადებული სტრუქტურა. მე დიდად არ მიყვარს ჭადი, მაგრამ ეს ამ წვენებით შეწოვილი ჭადი მე ძალიან მომეწონა. შეაქებენ კიდე ბევრ რაღაცას შემაგეთებს. უდნავ ძიმე არის რეალურად რა, ცოტა ძიმე. იმიტომაც არის ცოტა პორცია. ხიმიანობით არის ძიმე. აი, ჭადზე მინდოდა მეტყვა, რომ ჩემთვის იქნებოდა უფრო კარგი, თუ ეს მაგალითად ხრაშნ ჩიპსი ან ჭადის ჩიპსი რო გაგედებოდა და ზემოთ რო ჩახრით, რომ რეალურად რო იქნებოდა აი ხრაშუნა. მაგრამ რაღაცა ძალიან მაგარი იდეა იყო. მეტი რა გავაკეთე. პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემთვის ტყემალი ამ კერძის იყო პიკი. ის თემატიკა, რაც გიორგიმ რო ნაღებით შეიტანა და სიმჟავეს სიტკბო დაუმატა, უგემრიელესი არის, როლი ამ სიტყვას მნიშვნელობდი. რან ტყემალი არის ისეთი, როგორც უნდა იყოს რა. ცოტა ვიამაყი იმდევას. ამ მნიშვნელოვანი შეფასება იყო. სტიმული მომცა. იმაზე დიდი ვიდრე შეიძლება. ახლა მომიდა, აი ამ დროს მომიდა, მართლა რომ პროექტში ვიყო და. ხო, საბოლოო ჯამში ჯენიერი იყო რაგინა. მადლობა. აა, რას მეყურე? გაიღიმე. მე ვამბობ კის. მადლობა. კაი, მეც გეუნებით. კის. ჩემგანაც კი. მადლობა. დილოცავდე და შენ კიდე მოგიწევ საქმო. მიწერი ახლა. მოდით ახლა წაიგეთ. მოდით ახლა. აჰა, კიდე ერთი ნაბიჯი წინ. თქვენ წარმოიდგენთ, კიდე ერთი ნაბიჯი კი არა, ესეთ ნაბიჯს ხორვაში არ გადამიდგა. მადლობა, ნაბიჯი. შემშვიდობებით, მეგობრებო. არა, ერთი წელი. კი პასუხებს უეჭველი. მოგესალმებით. მე ვარ გვანცა მაღლაკელიძე, ფოტოგრაფი, მოდელიც დღესდღეობით, პლუს საიზ მოდელი. ვიღებდი სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობას, გამოფენები მქონდა და 15 საუკეთესო ფოტოშია მსოფლიოში ერთ ჩემი ფოტო გასულ. რისი ფოტო იყო? რძეში გოგო იყო, ანუ აბაზანაში რძეში ყვავილებით და სხვა, ანუ ბიუტი არტია რა. ნიშა რო გადაგეღო, ათეულში მოხდებოდა. ანახი მაქვს მე სხვადასხვა ეს ფოტო, ერთ-ერთი ლამაზის ფოტო მართლა ნამდვილად. თქვენ? მე გიგი გილიგაშვილი.
კახეთიდან, გურჯაანის რაიონიდან. კახეთში მე ვარ ცნობილი როგორც უფლისწული, ერთი სახელით და ისე უფრო ახლობლები ქიშვარდაები ჭმეძახია. ადრე ვცხოვრობდი აქ, ოპერატორი ვიყავი და ბოლოს ვარჩიე სოფელში დაბრუნება, ეხლა ვცხოვრობ სოფელში უკვე 3 წელიწადია. რომელ სოფელში ცხოვრობთ? არა შენდაში, რუკაზე არ არის ტყუილად არ მოძებნოთ. უფლისწული ცხოვრობს აქეთო? ქვემოთ აუბანში. რა წეროსანი ერთი? შემართხმარი, აგურიშენებული სახლი. სანამ ხიძე გადაღოთ, ყოჩაღების ქუჩა აძერია და ის არის. აი სახლია. ქუჩას რა ქვია? ყოჩაღების ქუჩა. ჯენი. იგრიალე, ქიშვარდაი ბიჭო. სად წავიდა ეს შობილ ძაღლი? ოჩი, მოდი. სად დადიხარ შენ? სად? შაიჭამ ვიღაცის ქათამნა, მე მიგას იკუდილებენ. გაჭი. იწოდე მოსმენა. ერთო შვილ. ოჰო. რაც კარგია, კარგია. არა ვარ სახში. მოვედი. რომელი ხარ? გიგი გვანცა ვარ, გამიღე. გვანცა რო ხარ, იმიტომ არა ვარ სახში. გიგი გამიღე. ო, კარგი, ო. რო არ გეზარებ ამ ხელაგზაზე ჩამოსულა და შამოჰა. მოვედი. ო, გამძანდი, სადაც გაგიხარდეს, მაიც არამეს მოგიტან. კბილეუს. რითი ჩამოხო? ვიწვალე ბევრი, მაგრამ ჩამოვედი. აი მე სიყვარელია ფისო. ფისო, გაიცანი, გვანცა, გენაცვალე. აი ნახე, არ უნდა კატას შენიდაც. თავის დროზე მეც რო ეგრე მოგწეულიყავი, ეხლა ბედნიერი ვიქნებოდი. ყოველთვის ჯეროდა რომ კატებს რაღაც წინათგრძნობა ქონდა. ქონდათ. დავციკლავს კატა და რა გავაკეთო მეთქო. კატა. ფისო. წადი, თავს უშველი. დღეს გვიან უნდა წავიდე სამსახურში, გაგიმართლა სახლში რო დაგხვდი. და რო გაკპრენჭო? თითი უნდა გამყარო. დაი ქოქე ღმერთო! გეუხვეწები, კარგად ხუატარებ, ჰა? რასა გოგო? განაზი. ეს ჩემ თვინიგრია როგორც თანხარწერი წაუთავო, წამო. შენ მარტო მამყარო. აი საროჭკა რითვინ ჩამარჩვი, აი მუხლებში მიჭეს. გამიჯერე გენაცვალე, ასე იყო ასე არის. გული როგორც ხანციღვინით, სიყვარულით სავსე არის. კიდე გაგწერე, გაგწერე. მობილიზებაი, ნუ მაკარგინებ, მე რომ ღერი ვარ, მე კონცენტრაციას ავკარგავ და შეიძლება კაკლი ხესაც ჩაგაწყვიტო ლამფი პეპელასავით. აჰა. კლათ უფროსი ვარ. კლათ. აბა, კარგა შამიკარ мама სახლისო? ძალიან არ გამიჭირო. სუნთქვა არ შეგეკრა. ვიშ, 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 ვიშ. ეს ვის ხორცი? ცხარტო, ცხათო. აი ხალა გამრიცხეთ პროექტიდან ამ საათში. აი ხალა აქვე ვიღაცა მესროლეთ დამარხეთ, აღარ უნდა ვტოვე პროექტს. ეს არის ხაბაბის გაპრიალების პროცესი, რომელიც ყველაზე კარგად გამომდის, რატომღაც. გიგი! აი ხალხო, ჭამა უნდა და გაპრიალება არ უნდა. რა გავაკეთე? გიგი, ემოცია გიგი. ნუ მამაძულე, წუთი სოფელი დამაცა ეს ხელიდან არ გამივარდი, 1 საათი უნდა ამიტომ. აგაკიჩი, ალავერდი შენთანა ვარ. ალავერდი გადი შეგეძიოს, მაგრამ. ჩემო გვანცა, ჩემო გიგი. მე მინდა დაგილოცოთ რა იმ პროექტისკენ, რომელსაც სამზარეულოს ომები ქვია. წარმატებებს გისურვებ. არაფერი არ მინდა, არც ეს პროექტი მინდა, არც караქიანი პურიც არ მინდა უშენოთ. აი დაჟე კინაღამარა ვთქვი, რომ ხაშლამაც არ მინდა მეთქი და შენ ჩემთვის უკვე ფინალისტი ხარ ვანცა. ეს სახლი უკვე შენია ფაქტობრივად. შეგვიძლია მოგვიჯოთ, წავიღოთ გილოში.
თავი შაგონებული ვიყავ სახში ჯდომით და მეთქი გავალ ხალხში გევერები მეთქი რავი ქალაქში ჩავალ მეთქი და ჩამოვედი. თანაც მეგობრები 6 წელია მეგობრობთ, მაგრამ ამ 6 წელს განმავლობაში ბევრი ჭირვარა მიგამოვიარეთ, გავბლოკავთ ერთმანეთს ხანის ერთად შეხმათ პირულად ვარ. რატო? აი მოიცა მეც რატო? ჩემი აზრით ქართველი მაყურებელი იმსახურებს იცოდეს სიმართლე შენ შესახებ. ამბიციურია. ამბიციურია? მე ჯიუტი ვარ როგორც კახელიეს, ამბიციური და სადღაც ფეში ერთი კვირა ნაჩხუბრები ვართ ხოლმე. პროექტის იმედი გვაქვს ახლა ცოტა დიდხანს გასტანოს ჩვენმა მეგობრობა. აა ჩვენ რა უნდა გვაჭა? ჩვენ. თქვენ საოცრება. აი სუ ვიშ კერძით მოამზადეთ. აა ვიშ კერძი. ხბოს ჩაშუშული საფერავით, გუდის ყველით, დედაშოთებით. მჟავეთი და კელმეჩური ზეთით, ანუ რაც კარგი იყო, კაცი. მეგონი გემრიელი კერძის გასინჯვა მოგვიწევს, ხო? იმედი მაქვს არ გაგიცხოვებ. იმედებს. გამარჯვებულს საჩუქრად გადაეცემა ოროთახიანი ბინა ინჯგუფის კომპლექსში. ინ დეველოპმენტი დიდი დიღომი. საცხოვრებელი სივრცე, რომელიც შენდება თქვენთვის. გადმოდი შინ. თქვენ გაქვთ ნახევარი საათი და დრო. ჯერ არ ჩართულა? მე მიჩეული ვარ, ეგრე იცის ჩვენ სოფლის ავტობუსის შოფერმა, აბა გავდივარ და არ გადის და მე მაგეთ რამეებს მიჩეული ვარ, პრობლემა არ არის. დრო კი ჩაირთო. აბა ეხლა მოდი ვანცი. პირველ რიგში ვარჩიე, რომ სასწრაფოდ ხორცი დამედგა და მომეშუშა, იმიტომ რომ ამას დრო ჭირდება. დანარჩენი ყველაფერი ავიღე მე. ხო ავიღე გიგი ჩემ თავზე? უფლისწულო. უფლისწულოს კი ვარ მიჩეული, მაგრამ აი როგორ უფლისწულოს ვარ, ესე კი უფლისწულო რაღაცა ლამაზი გოგოებისგან კი არა, აი მეზობელი რაღაცა ის რა არის, აი მაკაცი უფლისწულო იქ და გავა. უფლისწულო ესეთ რაღაცას არ ავარ, მიჩეული აი ვარ. უკვე დემეხვია ტარაბუა. ძალიან მაინტერესებს რა ხდება ყოჩაღების უბანში, ან ქუჩაზე. ყოჩაღობენ, შრომობენ, ძალიან მეგობრული ხალხია. განსაკუთრებით უადვილდება თურთიერთობა სპირტიან სასმელებთან. და ყოველ შაბათკვირას არის ვარხალალო. შესაბამისად. ორ შაბათიდან მუშაობა ისე? არა. ორ შაბათიდან ვისვენებთ. სამ შაბათამდე. ჩვენი დევიზია: ბევრი ვსვათ და ბევრი ვჭამოთ, თუ დრო დაგვჭა ვიმუშაოთ. დრო თითქმის არ აგვაქვს. ეგრეც მომიხდება. მე კაცო. თავი არ მომჭრე ხა, ესეთი ვერ გახსენი? გავხსენი. რა თუნდა მაგდენიზეთი რა ჩაათხლიშე. საჭმელი უნდა იყოს ცხიმიანი, მაგული რამ უნდა დაგიჭიროი ახლა, მიური მიუსვი მოუსვი რა გამოა. უნდა გაეზერჩი ჭაპჭაპებდეს ხარა გემრიელად აი. ნახურათ ეგრეა. განსა მე მახსოვს რომ თქვით რომ 6 წელი რაც იცნობთ ერთმანეთს, ხო? 6 წელი. 6 წელი. ხო და სად გაიცანით ერთმანეთს? მოგლეთ ერთი papa ჩემი სეულა დარგული ვაშლი გვიდგაც ეზოში. შამაღონა დედა ჩემმა და აი სუ დაჩო ხილმა მოუკრიფე ერთი მეშოკი. ხეზე მე ვეღარავდივარ, აღარა ვარ იმას აქში და. ხო და ეს ერთი მეშოკი როგორც მზითევი ეგრე ინახამდა დედა ჩემი, კამპოტი უნდა გეეკეთებინა. მოაბრძანდა ქალბატონი ფოტოგრაფი მომყავს ეს მაკაცი რეკავს ეგეთი გოგო ამ ფერი თვალებით, ამ სიგრძეთ მევით რაღაცა და რაღაც ყველაზე მაგარი ერთი ოთახი რო გაქვს სახში გარემონტებული და შენ აქ უნდა დაიძინო და რაღაცა ლენინგრადიდან ჩამოტანილი დივანი აქვს რაღაცა იქ დედა ჩემი არავის რო არაძინებს და ძალიან სტუმრებისთვის რო არის და ამ გოგოს და ესე ნაზად გამოუხურე კარი მთრალი ვარ რაღაცა და მოკლედ და თან ესე ღამე რო არ გეძინება რო შენ გვერდზე ოთახში გვანცასა ძინავს ულამაზეს გოგოს რაღაცა და დილით რო შეაღებ კარებს და იმ ღამით ჩაჭამა ერთი მეშოკი ვაში აი ეგრე გამოვიჯახუნე კარები გამოტრიალდი უკან
იქ დამთავრდა ჩემი რომანტიზმი იმ წუთას. ალბათ მა დალიეს იმ წვადავეს, მოიხინეს და დაიძინოს უყველამ და მე არ მე უცხო სახლში ვიყავი. მარტო ჩემთვის რაღაცა და არ ანუ ვერ ვირთობდი თავს და ავდი იქ და ვაშლი გავერთე რაღაცა ჩემს. სადაც ვაშლი არა ხვდება ხოლმე უცხო სახლში ნითი ერთობი. თუ ის ერთი მე შოკი ვაშლი რო არა, შენ შეიძლება უკვე ლოთიცა ყოფილიყავი. ან ლოთის ცოლი, როგორც მინიმუმ. მაგრამ ერთი მე შოკი ვაშლით ვინ ერთობა? იგი ხორაობაში შეიძლება დრო გაგვეპაროს. ხორაობაში რა გაზი მინთია და რა გავუკეთო? ეთევით 30 სუჩი? უნდა ჩავეტიო თაბარავი. ცოტა ნერვიულობის ფაქტორიც არის ალბათ. აი ნერვიულობს კაცო. მე ნერვიულობ შენია. მონერვიულობ. ამას გონია რაღაც თამაშის ამ ხელა პროექტში რა ვარ. აი იქნება კარგად თამაშია, მაგრამ კაცო თამაშია. ომი ის იყო papa ჩემი რო წავიდა და ცალხელა ჩამოვიდა იქიდან. ეს არის თამაში. უფლისულა. დიახ. ხო, სწორად გავეგე რომ ალბათ ძალიან მაგარი თამადა ხართ. კი. ერთი წუთი. როგორ პეტნიერია კიკი? გავს ახვინას გავსება უხდა. ესეც ვაშლი ხო არ არის? აჰა. თამადობა დავიწყე მეხუთე კლასში. შესაბამისად პირველად დავთვერი მეხუთე კლასში უკანასკნელად წუხედი. ჩემო გვანცა, მე მინდა შენ ცალმხრივ სიყვარულს გაუმართო ჩემს მიმართ. შენ სუიღბლო და დატანჯულ სიყვარულს გაუმარჯო ჩემს მიმართ. ღმერთმა ხელი მოგიმართო. მოდი, მოდი. შენ გალოთება უკვე დაწყებულია, მიდი. რაიც. გოგო, ეს მე მგონი ამისი არ არის. აი, რა გავაკეთე? არ ვიცი, გიგი, მე მაგ შენია. მაგისია, მაგის. მარა თუ არეტევა. არ ჩადის და რა გავაკეთე? აი, ეს აწია. რა მომი ესეა? მარტივი ფიზიკა არ ჩა. მე გითხარი, ხოცი არის შენი. ეს არის. ეს ხო იმაშება. ხო. აა. ხო. აგიას. მადლობა. აქედან გამომდინარე, მაშინ ჩემო გვანცავ. მინდა რომ ადამიანურ ურთიერთობებს გავუმართოს. თანადგო მას. მეგობრობას და სიკეთეს. ხო. Do you feel like a hero? Ah. Did you save the day? ეს დამითხრება ამასობაში და. ნუ იმე. შენ გული დაიარხეინე გვანცა. აჰა. აი ხოლმე იგრიალე ქიშვარდაი ბიჭო. კი, ისაგრიალოდ გვაქვს აქვე ნამდვილად. მარა, რას ლაპარაკო? კი, კი. ძალიან ნელი გაზი მგონია მე ეს. არ ვიცი. ო, აი ხოლმე თუ აწევი თუ რა თქვა. ნიური გინდა კიდე. აღარაფერი აღარ მინდა. უფლისულა, ხომ არ უნდა შეცვალოთ ეს გაზი, ანუ ეს უფრო დიდი დიდი. ვერ ხვდები, მაგას ფიქრობ რომელია დიდი გაზი რომელია. ხო, აი ეს უფრო დიდია, მე მგონი შეიძლება. აი მაგ გაზმა დამღუპა მე, ეს უნდა დამედგა აქა თავის დროზე. არა უშავს, მადლობა რჩევისთვის. დაი დამეწყო ამ გაზს. მე რა ვიცი, ხო გითხარი არ დაი. მე მამხნევებ და მთელი 5 საათი არინერვიულო არ დაიგნეო. ეს ხო ნამდვილად უსაფრთხოა. აჰა, მაქსიმუმ გასკდე შეიძლება, მეტი არა. აკეთ ხوار დადგებოდი. შეიძლება აუფეთქებულიყავით უყველა ერთად იქნა დამთავრებულიყო ამით პროექტის და ჩვენი ურთიერთობა. ეგრე კარგი აზრი მომაწონა. შემდეგზე ქვაბთან ახლოს შენ დადგები. არა, არაფერი არ მოხდა. სამაგიეროდ ღმერთმა კარგად გამყოფოს, აი პროფილზე რო ფოტო გიყენია, იმ ფოტოს აი გამოვალ და ორივე საქმეს მარტოკა გავაკეთე. პრობლემა არ არის. ხო. ხო, ახლა ეს წუთი უკვე ჩავკეტავ გვარცა. დაშ გადაწყდება შენი ბედი. ჩვენი. აქ უკვე შენი აღარა. აქ უკვე ჩვენი არსებობ. არავის არის შენი და ჩემი. ნამდვილად. ეგე მაგ სიტყვაზე უკვე კენჭი გავლა მემართება. აღარ შემიძლია რომ ჩვენა ვართ ერთნი, ჩვენა ვართ ერთნი.
ანუ შენ ჩვენი ვაშლი შეჭამე იმ დღეს. რამე მაინც კომბოდი გამოვიდა? აფე, ხა? დისკან უნდა გამოსულიყო ხალხო კომპოტი. აფ ტრიბუნაკს ეგავდა ოთახი, იქიდან რა კომპოტი უნდა გემემეყარ. რა დაგჩა? ეგეც ხო გაამზადე. აბა, ვანცა, ლოცვა გააძლიერე? აბა. დიდება უფალს. ვანცაო, მე შე. ოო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 
გასინჯობი? ვიზუალურად კარგია და ჭამით ხო თქვენ უნდა ჭამოთ. თუ ჩვენც უნდა შევთქვით. ემო, გასინჯეთ აქ, ვითხარით როგორია, ხალხს ჩვენს გვაინტერესებს. ჭამე, ჭამე და ცხელია დამაცა ადამიანო შე. გულწრფელად გეტყვით. გადაიშალა ნაღებივით? აი, მით მკვდარი დედამ არ უნდა იტიროს იგეთი მაგარი რამე. რა кай გამოთქმა. აჰა. გვეყო ბევრი არ გვინდა. ბევრი მე მინდა. ცოტა კულტურულად გამოიყო შეგიძლიათ. როგორ კულტურულად როგორ ამოვიღო არ ამ არ გამოდის კულტურულად. 5 4 3 2 და 1. გვანცა მორჯი. ეგოგო ხელები აწიე ზემოთ ხელები. ჩამოვიდეთ? ეს ხელები ხო დაუშვარ დაშვებული ხო? წამ. მე თვით ღმერთმა შეგარგოთ. დიდი მადლობა გენოს. გიგი და გვანცა. ხბოს ხორცის აფერავით. დედას პურის ბრუსკეტა, გუდის ყველით და წნილის ასორტით. პირველი ხორცი ხო? მე თვით. არის ბილი? და ცოტა მეტი მოგეყარათ ხალხო. დაგენანათ? Fuck me. აი ეს ვერ გავიგე ოღონდ კარგი მე თქვენთან ცუდი. მე ვფიქრობ რომ მაგ სიტყვას ერთი მნიშვნელობა აქვს საერთოდ და ვარა. ცოტა სხვანაირი მოლოდინი მქონდა. ველოდებოდი რომ ხორცი იქნებოდა რაღაცა საოცრება და რაც იქნება, ну, ვნახოთ როგორი იქნება. ხორცი იყო ოდნავ მშრალი. აი, იცით როგორ? აი, არაფერი განსაკუთრებული არისო. ისე რომ ვთქვა, რომ აი გავგირდი, მაგრამ რო გავსინჯე მასთან ერთად. უფ. ხო ძალიან კარგი. ძალიან მომეწონა ეს პურის როგორ უნდა დაუძახო? შოთის ბრუსკეტა. ბრუსკეტა, ხო, შოთის ბრუსკეტა, იმიტომ იყო აი ძალიან ფრეში. შევიფერებ ამას რა. ძალიან მომეწონა. შორტის ბრუსკეტა. ეგ იყო ჩემთვის ყველაზე მძიმე წუთი ფათაშორის. ძალიან ისეთი გემრიელი, ჯიგრული, კახური. არგია და ეს ცოტა მომჟავო გვინის ეს ხახვის სიტკბოდა ესა შებრაწული ციცაკის სიცხარე. გონია რომ ძალიან კარგად უხდება და საბოლოო ჯამში ამაზე ხა მე რო კიდე პური მომცა შეიძლება ეს წვენი სულ ამოვჭამო და ჭავა გავაგზავნოთ. მადლობა დიდი. მადლობა. მადლობა. სარისკო იყო მაინც ნახევარ საათში ჩაშუშულის მოფიქრება და გაკეთება. კარგი არის რომ თავიდან შევწვით, კარამელიზირება გავუკეთეთ, მე უკვე ქვაბში ჩაუშვით და
ბოლოში მივიღეთ, ცოტა დრო დააკლდა, მაგრამ რა ვიცი, ყველა სახეზე ვარ, კარგა თავარ, მადლობა. ცოცხლები ვარ. შენ და თავარ. მიცაღები კერძია ჩემთვის. მადლობა. მადლობა. ახლა ამხარს უთხარით ანგი არა. მე ვამბობ კი. მადლობა ძალიან. მადლობა. ირაკლი. ხო, რა ვიცი, მე თქვენი კიდე ორ წლიანი ჭუბის თავიდან ერვები არა მაქვს და ამიტომ ისგეუნებს ერთსაც და მეორესა. ნუ კარგით. მეც ისგეტყვით. აუ, კიდი. კილო ცატარა ისა, მაგრამ ჩემი კომფორტის ზონა სოფელში. საიდანაც არ გავდივარ, თითქმის არ გავდივარ არასოდეს, თუ ძალიან აუცილებელი არ გახდა. მაცაც გადასული ხართ შემდეგ. მადლობა. ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი პესიმისტურად ვიყავი განწყობილი და ყველაფერი დამხვდა სულ სხვანაირად. აი ნებისმიერი ადამიანის დამოკიდებულება. ნახოთ რა სიზა. მადლობა ძალიან დიდი. წარმატებები. და აქედან წავედი ძალიან ბედნიერი და მივხვდი რომ როგორც არის ნათქვამი ცხოვრება იქ არის ცხოვრება არის შენი კომფორტის ზონის იქით. აი. ხო და გაგიმარჯოთ ყველას გენაცვალეთ. აх. აი ხა მოვა ახლა ვინმე თუ ველოდო თუ რა გავაკეთო. დაიწყება ახლა სადაც არის. ვიღაცა გამო. რამდენი ხანი, რამდენი ხანი უნდა ველოდოთ თუ არა და გავიდეთ დავწერეთ. მოდი ის ვინმე. გოგო, სათხა რამდენი ხანი მოდი დროზე. შენ გონი არ მოვიდოდი? ვინ მოდის? ე ბიჭო, გამოჩნდა ვიღაც. აჰა. ვაუ. გამარჯობათ. გამარჯობა. ირაკლი მგონია უფრო მეტად მხიარული და შევდივარ და მხვდება რაღაცა ცოტა დრამა სახე და რაღაცა ამან ცოტა გონება განწყობა შემიცვალა. ეთყობა არ უყვარს დაგვიანება. არ ვიცი მაგის ბრალი იყო ისე იყო მოწყენილი. ნუ არ ვიცი. სათხარს ამდენი ხანი რო გვალოდინებთ გოგოებო? სიმართლე თქვა არ გამებრაზდებით? არა მიდეთქვი. სილამაზის სალონში ვიყავ. და დამაგვიანდა. ხო, მაგრამ ეხა სადმის კეთებას რო დაიწყებ, გაგიფუჭდება ეგ მანიკური და აზრი. ეცდები რომ არ გავიფუჭო. კარგად ხო არის გამშრალი, არ მოგწამდოს ხეხვეთ. შილაკი, ამას გაშობა არ უნდა ჩემო კარგო. ესე რა არ უნდა, რა წყალ შილაკს უყობენ იმას. არ ხუმ რო? სასა ხო უნდა შევო ხო? ხო, ანუ არ მქონდა ის დაგეგმილი რომ დამეგვიანა, მაგრამ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. გაგვეცანით გოგოებო? მე ვარ ტატა ბლონდი, TikToker-ი, მოცეკვავე. ჯუნა არის ჩემი მეგობარი. და რა საქმეანობ? მე ვარ მზარეული. სულით, ხორცით, გულით, ყველანაირად. მე მგონი ირაკლის ძალიან ეწყინა რომ დავაგვიანე რაღაცნაირად. რაღაცა ისე არის განწყობი. და რას ამზადებთ ჩვენთვის დღეს? ინგლისური საუზმე მინდა რომ შემოგთავაზოთ, ბენედიქტი. ინგლისურ მაფინებს გამოვაცხობ სახელდახელოთ, ასე ვთქვათ. შე რას აკეთებ? სულიერი მხარ დაჭერა მაქვს, არ შეიძლება? რაღაცნაირად არის ჩემს მიმართ ირაკლი განწყობილი. თან რაღაცნაირად თითქოს ჯინში მიდგას, რაღაცა უნდა რომ, ა მართლა ვერ ხწერ ანუ სიტყვა რა შო? გეშფილგავებ. მე ვნიტავებ. ანუ ვერ ხვდები რა უნდა. რა უნდა? ვერ ხვდები. ეს ისეთი მიმიკების და იმით ჩასვით ლამაზი. ინგრედიენტების შესაგროვებლად უნდა მიბრძანდეთ მაგნიტი მაქსში, აგრეთვე ინვენტარისთვის აპინოქსში.
თეფშებისთვის კირკეში. თხოვ. მადლობა. წავედით. მოდი. ესე იგი, აიღეთ კალათი. სად ვარ, ჩეფ? უუ. ისინი ამოჭე. მეგობრებო, შეგახსენებთ რომ გამარჯვებულ წყვილს საჩუქრად გადაეცემა ოროთახიანი ბინა ინ ჯგუფის კომპლექსში ინ დეველოპმენტი დიდი დიღომი. საცხოვრებელი სივრცე, რომელიც შენდება თქვენთვის. გადმოდი შინ. გადმოვა. აი რა. თქვენ გაქვთ ნახევარი საათი და ეს დრო ჩაირთო. შენ ესენი გამზადე, მე დავიწყებ მაფინების ცომს. რო ჩაირთო, მომენტალურად შევედი ჩემ როლში, როგორც მზარეული. აი ესენი ავიდნე ჩქარი, თორემ აკომპლექსებენ აქ როდგან. ავედი ზემოთ. ნავიღე პომიდორი, ავოკადო, გადავედი მათ დამუშავებაზე. ხო, კარგი შევი ჩემთვის. ხო, ხო, მშვენიერია, გააკეთე, ნელა გააკეთე, არ იჩქარო. და ჩემი გონება მთლიანად მომართულია იმ ყოველფერზე, რასაც ვაკეთებ და სხვა მეტი არაფერი არ მაინტერესებს. ჯერჯერობით. ტატა, როგორ გიპოვო ინსტაგრამზე? ათ ქვედატირე ბლონდი. ოდესმე გქონდა სხვა თმა თმის ფერი. ა კი, ანუ ნამდვილი ქერა არ ვარ. ეხა ხვარი ატა ბლონდი. აი ის რომ მომცემ მე ახლოდან მოვა და დამატოვე. ხო. აა. ატა ბლონდის რო ჩაწერთ, ეგრევე მე მაგდებ. არ ვიცი რატომ აფოლოვებენ მართლა. აუ ხალხო ძალიან დიდი მადლობა რომ აფოლოვ. მიყვარხართ. ადა აგერი TikTok-ზე შენ ბოლო ვიდეოებს უყურებ და არსად არ ეკვავ და სად ეკვავ? ანუ მარ ინტრი, ანუ ბოლო ვიდეოებში რაღაცა ძალიან ცუდ თემაში ვარ გახვეული მოკლედ და დამჭირდა ლაპარაკი რა. გერჩი, ან შენი ადგილი უნდა ვინმეს? ხო. ვინ, გოგო, ვინ? ანუ ქერებზე ვთქვი, ჩემი აზრი გამოხატერო, ჩემი აზრი თქო, ყველაზე ლამაზები და საყვარლები ვარ თქო, ქერა გოგოები თქო და არ გაჩერდნენ შავგრემანი გოგოები. ნებისმიერი თმის ფერი არის ულამაზესი და ნებისმიერი ადამიანი არის ულამაზესი. შენაერი დედოფალი ხო არ იქნება, შავთმიანი ყველა. რა ვთქვი ესეთი, ანუ გემოვნების ამბავია, ქერები მომწონს. ანუ მამაკაცი რო ვიყო, ქერა გოგო მომეწონებოდა, ანუ მაგას ვფიქრობ. გემოვნების ამბავია გენაცვალე. არა, ჯუნ, შენ ძალიან ეშხიანი ხარ, მაგრამ უბრალოდ ხო ხტები? ჯუნა, შენზე არ ამბობ. მადლობთ. შენ ულამაზესი. მიშა მოგწონს? მიშა სიმპატიურია, რატო არ მომწონდეს? ირაკლი ხა გასკდება გულზე, გეხვეწე. არა, მე არცერა ვარ, არც საერთოდ. მიშა სხვა ვისა აქ, რა ქვია, ანუ სხვაები და ირაკლი სხვაები. აი მე როგორები მოწოს მაგას თუ მეკითხებდეს, საიდუმლოდ დარჩეს. კაცი უნდა მიმსახურებდეს მოწოს მამაკაცი, რომელიც არის ღირსეული და თავის დონეზე უნდა იდგეს, თავის სიმაღლეზე უნდა იდგეს და უნდა მიმსახურებდეს. აბა მითხარით თათა, თუ შეიძლება? ხო, უფრო მითხარით, რა მოგწონს ირაკლიში? ხო, ანუ ირაკლიზე ვიტყვე, რომ მამაკაცურია და მამაკაცურობა ძალიან სექსუალურია. აბა რა. აი მე გავძეთლდი. ხო, რა ვიცი, ჩემი შეხედულებაა ეხლა. დაწუნებულე ბევრი, აი დაწერეთ კომენტარებში, თუ ჩემსავით ფიქრობთ გოგოებო. შე რა გონია, ხა ეგი როდგი რომ მამაკაცურია და სექსუალურიო, მაგას დამგერე და გისვიტყვე? აა, მაგი ვიცი ისედაც, მარა. აბა აბა რა გინდა, ისეთი რაღაცა გინდა, გითხარ რა საუბარია? რა გოგო არ მინდა არაფერი დამანებე, თავი საჭველი გააკეთეთ, გამასინჯეთ და მე გადავწყვიტოთ კი თუ არა. ატა ზუსტად 10 წუთია ჭრი პომიდორს. ნელა და ხარისხიანად? ხო, ანუ მეტი აღარ გინდა, პომიდორი საკმარისია. ბატერმილკის სოუსი უკვე გავაკეთე. ბატერმილკ ქრიმის სოუსი მართლა ძალიან გემრიელი გამოვიდა. ხა გავაკეთებთ ფორშირებულ კვერცხს.
აუ რაღაცა აჭრელი ვარ ცოტა რა. დაწნარდი არაფერია, ყველაფერი კარგადაა. არა, რაღაცა დატენვა მჭირდება და ექშენი მჭირდება. ჩემ შეიძლება რომ აი რაღაცა განვიტვირთო სიტყვაზე ეხლა და რაღაცა მუსიკა რო ჩავითო და ცოტა რო წავიცეკო. კაი ნახე, შენი ენერგიისთვის 3 2 1 არა, ჩემი ჯინი. წავიდა. ოპა! ცოტა მუსიკას აუწი. აუძიეთ მუსიკა. თქვენ არ გინდება ცეკვა? და საჩი სკეპდება? ქალი რა არმან. შენ ფერკი გევასე და უეჭვე. ნაბზერებია. აი ახლა. ჩადი, რა ეცეკვე გოგო მოგო. შენ გიყურებს, ვერათო ვიცეკო. ეს აღარ მინდა. ბრავო, ბრავო. ძალიან მიხარია რომ რაღაცა. რაღაცა ძალიან. მოიხოდე ხო შენ? განწყობაში რომ ამყევით რა. აი ენერგია მომისა. ხა ბიჭო, ჩვენ თეფშები და ვსო ვაწყობთ უკვე. მომეწონდა. აი ხა შეგიძლია კამერა მოახლოთ. აა, რამდენი წუთი დაგვრჩა? 6. უფ, შემილია დავისვენო კოკა-კოლას დავლევ. ჩამოვიდეთ უკვე? ჩამობზანდით. ოპა! გემრიელად მიირთვით. მადლობა. ჯუნა და ტატა. ინგლისური მაფინი. პორშირებული კვერცხით, ორაგულით, შავი ხიზილალით და ბატერ მილკ სოუსით. აბა, თავარი ეფექტი. თავარია კვერცხი როგორ მოხო? დიდებულად. აუ რა არის ხა ეს სიცილი გაარკვი მოდი და რა ზეინ მე დავიწყებ შეფასებას მეგობრებო ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი მაგრამ ბოლო ჯამში ეს პენკეიკი რუხი ფქვილისგან ძალიან მომეწონა უბრალოდ მე მგონი ეს მდნარი ყველი ძალიან ზედმეტი არის ჯამში ძალიან გემრიელი კერძი გამოვიდა რითიც მე ძალიან კმაყოფილი ვარ ეჭვიც არ მეპარებოდა მეც აბსოლუტურად ვეთანხმები მიშას. გავსინჯე ის მაფინი ყველის გარეშე და ძალიან მომეწონა. ეს ბატერ მილკის სოუსი კარგი აღმოჩნდა. კაი. მეცინება. მე ჩემი კოლეგებისგან განსხვავებით მაფინი არ მომეწონა. ან ცომი არის. აა და ეხა ორაგული, ხიზილალა, სოუსი და ისინი რო ერთმანეთს უხდება, ხო? ეგ ყველა მიცის. კერძი კი გემრიელია, მაგრამ ხო, მაგრამ ირაკლი მაინც ვერ არის კარგად. ვერ არის კარგად. ფლირო ცოტა ზედმეტად სიმფლარი და. ხო, ის ირაკლი მართლა დაიწუნა ყველაფერი. ყველაფერი დაიწუნა? ხო, მაფია ყველაფერი დაიწუნა ირაკლი. აა, რა ვიცი, კი შეჭამა კარგად. ტატა, აუცილებლად უნდა გითხო შენ. შენი რა არის ამ თებში და ამ თქვენ პრეზენტაციაში ცეკვის გარდა? პოსტრაული? რო ცეკვა გევიგეთ. შენი რა კი ბატონო, არც ვარყოს არავინ, მაგრამ აქ შენი რა არის? და მე სამამოთ ვეუბნები რაც გავაკეთე. პოსტნეული, პოსტნეული დავჭერი და ძალიან ბევრი. ჯუნა ძალიან დაიჩაგრება თუ ეგრე
აპირებთ გაგრძელებას? არა, მე არ ვაპირებ ეგრე გაგრძელებას, მაგრამ ჯუნა ამ ყველაფერს ისედაც მარტო აკეთებს ხოლმე და ჩაგვრით არ დაიჩაგრება. კარ, გადავიდეთ მაშინ. გადაწყვეტილებაზე. შანსი უნდა მოგცეთ რა. გეუბნებით არის. როგორი მკაცრია დღეს ირაკლი. ეგე დონდობილი დევიბადე და რა ჩემი რალია, გისმენთ? აი ძალიან მაინტერესებს როგორ ჯუნა უნდა იმუშაოს და თათარაშვება. ამ დროს ამიტომ ჩემგან კი. დიდი მადლობა. ანუ ჯუნას მუშაობას და თათას ცეკვას ეუბნებით კი ის ხალხო? აი რატო გადამეკიდა ირაკლი? მართლა გადამეკიდა. ეს არის კულინარიული შოუ. ანუ კულინარია ანუ ეს ყველაფერზე კი კისახილი კი არ შეიძლება. ანუ ირაკლი კიდე ხო უკვე ამათეშპილკავება. ანუ ირაკლი რა ხდება ირაკლი? რა გინდა ირაკლი? დაგვანებე თავი რა. მიშა გადაწყვიტე, მიშ. მიშა წყვიტავს. მე მგონი ჯუნა ძალიან გაწამდები შენ თათასთან მომავალ ტურებში. მოგცემთ მაგერტ შანსს და გეტყვით კიდე. მადლობა. გოგოთრა. მადლობა. ყველა გოგო. ირაკლის სახე. და ჩვენ გვაქვს ორი პინი და ირაკლი არის სრულიად უმოქმედო. ირაკლი, sorry baby, მაგრამ ჩვენ გადასულები ვარ. ყველა რატო გადაყავთ ვიღაცა მამიხსენი. სო უყენა თქვამი აქ. მიეცით, ახლა ეპინები დამანებეთ, თავი ხალხო გაუში. დიდი მადლობა. წადით, ახლა დაგვანებეთ თავი. დაგვასვენეთ, წადით. გელოდებით შემდეგ ტურებში. სულ კარგად. ვინ ვის ერთგვარცალებო და აგერდე ვინახეთ ედა. შენ არ სინჯავიშ? მიშენ არ გასინჯა. უფ, საშინელმა. ოკეი. აი. სუ თავი და. აჰა. შემოხვდეთ სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგვიყევით, თუ შეიძლება ვინ ხართ? მე მქვია კონსტანტინე, მე ლემენიდის, მე ვარ ბერძენი. აქ ვარ დაბადებული, იქ ვარ გაზრდილი. ვარ ძარეული, მოდი მასე ვთქვათ, სწრაფი კვების ობიექტებზე ოღონ. მე ვარ გურამი ჯიმშელეიშვილი, დავიბადე საქართველოში, გავიზარდე საბერძნეთში და ვარ ასე ვთქვათ მზარეული, მოყვარულის დონეზე. მეიც ახლა რაფერ გამევიდა, შენ ხარ ბერძენი, რომელიც საქართველოში დაიბადა და საბერძნეთში გეიზარდა და შენ ხარ ქართველი, რომელიც საბერძნეთში დაიბადა, ანუ საქართველოში დაიბადა საბერძნეთში და იქ გეიზარდა. ხო. ვა. რა კერძი უნდა მომზადო ჩვენთვის? გრილ სალათი. რა? ანუ როგორ? გრილ სალათი. ესე არის. გრილ სალათი. გრილ სალათი, ხო. Yes. რა შეიცავს გრილ სალათი? კაბაკი, ბადრიჯანი, სალაც ფოთოლი და პარმეზანი თქვი? მეიცა, ვერ გევიგერთ იცოდეთ. ანუ მზარეული, რომელიც სწრაფი კვების ობიექტში მუშაობს და მოყვარული მზარეული კულინარიულ შოუში საპრეზენტაციო კერძი გაქვთ გრილ სალათი. Yep. უკაცრავად თან ზეგენ მე გაიფებიან, მე მგონი. მაცადე. აა მოიცა ერთი წუთი. არა, მართლა ვერ ხვდები ხა, ანუ გრილ სალათი ყაბაყით, ბადრიჯნით, პარმეზან, სალათის ფოთოლი, ლოლო როსოა? თუ როგორია? რომელი? რომელი სალათის ფოთოლს ხმარობთ? რომელი რომ? რომელი სალათის ფოთოლს ხმარობთ? აი შეკრებში რო არის. ა? შეკრებში რო არის. ხო, სალათის ფოთოლი. სვანია, სალათის ფოთოლია მე ხმარ. მე ხმარ.
აი ჩოლებრივი სალათის ფურცელი. მასე მასე გეუბნები და სხვა არაფერი. რამდენი ხანია რაც სამზარეულოში მუშაობ? მე სადღაც 2 წელი იქნება. 2 წლის განმავლობაში დედაატირებული ინტერესი არ გაგიჩნდა იმ ჩოლებრივი სალათის ფოთოლის გარდა იქნება სხვა ჩოლებრივი წარსებობს? ო მართალი ხარ მაგრამ მე მე მგონი რომ ოუნერებს არ მოუტანია თორე თქვენ რა შუა დაგუგლე რა თქონდა ოუნერი სალათიო ჩემი გრინ სალათ რა დრო გჭირდება რა დრო გჭირდება 5 წუთი 15 წუთი 15 20 წუთი 15 თუ 20 აი მართლა მითხარი ზუსტად ბიჭებო ა ხო 20 20 წუთი 20 წუთი ხო და машин დღეს პირველად სამზარეულოს ომების ისტორიაში თქვენ გეკნებათ 20 წუთი ხოლოდ 20 წუთი შევთანხმდით რა თქმა უნდა машин მიბრძანდით მაგნიტი მაქსში შეარჩეთ ინგრედიენტები აპინოქსში ინვენტარი გთხოვთ და მიდი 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 უცბად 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 აი გრილ სალათიო ჩეულებრივი სალათის ფოტო ჩემი კაცო. სან რომელი არის ჩეულებრივი მაინტერესებს. ბაჭკებში რო არის. თქვენ გაქვთ საათს ახედეთ ბიჭებო? ზევით. 20 წუთი და ეს დრო სასწაული სალათის მოსატანად. ჩაი. როგორ უნდა მოამზადოთ ბადრიჯანი და ყაბაყი ერთად? დაველოდოთ, ძალიან მაინტერესებს. ჩაყარა ბადრიჯანი და ყაბაყი. ყველა მის მაგის გამო ხან ძირითადი სეკრეტი ესაა თქვა იყოს იმაში რა ქვია. სოუში. ჩამოდის, ხედავთ რა ჩამოდის. ოპა. ოპა, აი ეს იყო. ვაიმე, აი დრესინგ შეიძლება გავშინჯო? რა თქმა უნდა. ჩავე. გასინჯე. აუა, ვაუ. გავსინჯე, ეს რა ქვია, სოუსი კი იყო საშინელებო. მე ვიძახი რომ საშინელება იყო. სოუსი იყო საშინელებო. ნაი, იმდენად ბევრი ნდოვი ქონდა რომ სოუსი მომივიდა. ძალიან სამწუხაროა. ანუ იყო ნამეტანად მარილიანი. ზოგადად ეგ მარილის პრობლემა გაქვს რა. და გაჩერდი, მაგაზე კომენტარი არ აქვს მაგ. სადაც მუშავდა მოვდივარ და ჭამ, აი მარილის პრობლემა არის ყოველთვის. ძულ და ყოველთვის გეუბნები, რამბავი მარილია, რამბავი მარილია, რამბავი მარილია, რამბავი მარილია. ჰაჰაზმა. ა ბიჭებო, დაგვჭა სულ რაღაც ბოლო 5 წუთი, ვარ თქვენ ზათახართ უკვე. ჩვენ ზათ ვარ. ანუ ესეც აღარ გჭირდება, ხო? 20 წუთით მოგეცით, მაგრამ აღარ გჭირდებოდა. მოვდივარ, კენაცვალი, მოვდივარ. გადლობა. იმრიელად. მოდი აღარ. ელა პაპარა. კონსტანტინე და გურამი. სალათი. შენ არსინ ჯამიშ შენ არ გასინჯო. ო, აი ეგ იყო. უფ, საშინელი მაგ. მოდა გაიცინე სულ ცოტა. მაინც. აი. არა. ბიჭო, კი. ანუ მე ის უფრო მომეწონა რომ ეგეთ მაიღო დასუნდა რა.
Darga. An dasuna. Mogitzona. Arti tsamira. Თქვენ მართლა გონიათ, რომ ჩემი პირის რეცეპტორებს აი ამ სალათით შევურაცხობ? მე გამიტყდა. იცით რა არის, აი რათო მოხვედი ჩვენთან, იმიტომ რომ ბოლომდე ანუ არ მესმის ეგ, იმიტომ რომ აი კულინარიულ შოუში რომ მოხვედით ამ სალათით. უცხო იყო რა. რა არის ბიჭო უცხო? რა ვიცი რა. რა არის უცხო? შემწვარი ბადრიჯანი, ყაბაყი და ჩოვლებრივი სალათის ფოთოლი არის უცხო? რა მინდა იცი? შეფასება, აი რა უნდა შევაფასო? აი რა უნდა შევაფასო მიხდა? ყაბაყია და თუ აგულახტილად რა ჭირს? დედა აქ მოკი გადახასულია. აბარა, გიწა. ანუ თავი და ბოცვი ყველაფერი მე. მაგაზე ვთქვა? საღოლ. ხალხო, ერთ რაღაცას გეტყვი. მე ესეც საშინელება ამ პროექტში კაც ხოლებაში არ მიჯავ. და ველოდე ეგეთი შეფასება. აი ველოდე ეგეთი შეფასება, აი ველოდე ეგეთი შეფასება. გაფუჭებული, განადგურებული, ყაბაყი ყაბას აღარ გავს, ბადრიჯანი ბადრიჯანს აღარ გავს. მოინდომეთ თუ მოდიხართ რა, მაშინ მოდიხართ. ანუ ძაუგემურია რეალურად, ანუ არც ვიცი რა შემიძლია რომ სხვანაირად რა შეიძლება რომ გავაკეთო უკეთესი რომ იქნებოდა. ნუ რაღაც რჩევო ხო? შეიძლება რომ მოგცე, მაგრამ აი არ გააკეთოთ ეგ ქეთს, აი ეგ არის ჩემი რჩევა. აბა ხო. კაი. აღარ გააკეთოთ რატო? მე მეწყინა. გავაკეთებ მაგ კერც კიდე შაბათს ვაკეთებ. Всё, та сами ве шеф патижо про мовиде да чамо. Эй, кензи. Мэ. Нахвам дис бичебо. Нахвам дис. Полази мне фейт. Тая, кая мне. Ale to mi rozumíš? Já to ano, že? Já jsem šel, nebo jsem šel. Já jsem šel. Já jsem šel. Kamarjuba. Kamarjuba. Why did that say? Kako je to ani bičem? Mě var Miliani. Mě var Georgi. Jaký je šanzika? Kevchar. Šanzos. ხო, мама ჩემია შონზოდა, გავარე ხა, ლოგიკურია მე მგონი. აბა, მოყევით, რა საქმიანობთ? რა საქმიანობთ და ვართ კონტენტ კრეატორები სხვადასხვა პლატფორმაზე. კაი, თქვენ ბლა, კაი, თქვენ ვერა. კაი, თქვენ პლატფორმაზე. ესე იგი, ჩვენი პლატფორმა არის YouTube-ზე, ჰამაკისა. მოიცა, კითხოთ თავზე, იმიტომ რომ არასწორი ის იყო კითხვა. პლატფორმა ვთქვი. პლატფორმა ვთქვი და პლატფორმა უნდა ვთქვა, ხო? შეფ. ფუ. ქართულ მასშტაბში ასო არ არსებობს. ფ არის. კაი, თქვენ პლატფორმაზე გვითხარი რა კონტექსტს ქმნით? რა კონტენტს აიცეთ? თქვენ პლატფორმაზე გვითხარით რას რა კონტენტი? თქვენ პლატფორმაზე რა კონტენტს ქმნით გვითხარით? მოკლედ ვართ YouTube-ზე, ჰამაკი, ესე ქვია ჩვენს channel-ს. აუ, ძალიან ბევრს პიკინებენ ესე, დამწყვილე ესე. ატი იმეცი. მე მინდა ავიღოთ ყველამ შუათითი, აჩვენოთ კამერას. ვლადიმერ ვლადიმიროვიჩ ეს შეეჭება, მინდა გითხრა, ხუთი ხუილო. რატომ მოხვედით ჩვენთან ბიჭებო? არ თქვა! რა ხდება უკან რა ამბავი? უკან არიან ჩვენი მეგობრები. ეხა ვინ არიან უკან ჩვენი მეგობრები? ჩემი ძმა, ჩემი ერთი მეუალე. ანდრო. ა, გეტყვი. მე ძმა. მეუალე. ბასტო, მეგობარი. მოკლედ გქონდა ჩვენ ესეთი გადაცემა, სადაც ერთმანეთს ვეჯიბრებოდით სხვადასხვა რაღაცებში. ხო და წაგებული ასრულებდა ერთ მთავარ დავალებას და გადავწყვეტეთ, რომ რაღაც ისეთი ჩელენჯი აგვეღო საკუთარ თავზე, რისგანაც ძალიან შორს ვიყავით. ანუ სამზარეულოსგან მაგალითად ორივე ძალიან შორს ვიყავით.
დღემდე. Ანუ იმედია რომ მარტო ჩასაბარებლად არ ახარ. არა, აი ზუსტად ის მოსაგებად ვართ მასულები სხვათა შორის. რომ მიზანი არის ბრძოლა მართლა. მე რა უნდა მოგვიმზადოთ? ჩვენ უნდა მოგვიმზადოთ ბრინჯი აზიურად ღორის ხორცით. კრისპი ღორის ხორცით. კარგით ბიჭებო, იმედია ბრინჯი აზიურად არ ჩაგაფლავებთ. ამისთვის კი უნდა მიხვიდეთ მაგნიტი მაქსში, შეარჩიოთ ინგრედიენტები, აპინოქსში ინვენტარი. დამ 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 დამ. ვაკედან რაღაცა. აი ეს. არა ეს. უოდან. შენ ზიკავა გამოიცანი რისზეც ავიდე ხე. ბასო! რა თქმა უნდა. ვაუ, ბასოზეთი აიღე? აქტივი არა. კარგი მინდა ბიჭებო. გააძრე კივის. ჯინჯერი აიღე ხო შენ ზიკ. მოძრაო. რამი დამამაძეს ის აღარ შემილია. მე შეიძლება რომ მე დავეხმარო? მიდი, მიდი დაეხმარ. ნახე როგორი ოქრო ჟიური ყავს აბა. ნუ გაძიტლდი ბიჭო. აა მღალატო მოკვე. ვა ვა. დავე მუსიკა ჟამი. ვა. აა შონზი. არაფერი შეიძლება არა ისეთი. ვა. წეიხა ხო არ იჩნეს, მაგრამ ნახე რაფერი გახდა ჩვენ. შონზი კომფორტულად ხარ? და. მირიან, შუბერ, შეუბერი, შეუბერი, იმას რო ჩამი, ხალა? ნუ დავიბენი მართლა. ვა. აუ შეფ, რა მიქენი, ვერა გვაკეთებ ვერაფერს. რატო დააბნე გებობშები, რა გინდა? რა ისაჭმის გაკეთების თავია, შეხედა ხედა აწითლებული, აჟიტირებული შეხედა. ბრინჯს ამაში ვაკეთებ. არ ვიცი, ამ მომენტის მერე მართლა ავირიე დამეძრე იმენ. ბიჭებო, გამარჯვებულ წვილს საჩუქრად გადაეცემა ოროთახიანი ბინა ინჯგუფის კომპლექსში in development-ი დიდი დიღომი. ვა, საცხოვრებელი სივრცე, რომელიც შენდება თქვენთვის. გადმოდი შინ. გაგوامხნევით, მეგობრებო. მევალე სხვანაირად ყვირის მაინც. მევალე ყვირს ბინა, ბინა. თქვენი დრო ჩაიწო. აუ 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 რა შეიძლება? აა მიდი წავედი. ოპა, წავედი, კაი, ოკეი, არო. შონზიკ, თან გვითხარი, რასაკეთებ, რა ეტაპები გაქვს? ეხლა რა დაიწყე? ესე იგი, შენ მე ღორის ხორცს ვამუშავებ. მე ვამზადებ ბრინჯს ანისის ვარსკვლავით. ერეკლი და შენ რა რას ფიქრობ? ძალიან კაი ბიჭები არიან და ძალიან მხიარული და ისე, მაგრამ საჯმელს ცოტა მეიჭება. მე მგონი უნდა ვიჩქარო ცოტა რა, ამასთან შედარებით ვიდრე ვაკეთე. ბიჭებო. შონზიკა. შონზიკა. ოპა. მას დაცნობი ხმარ ის მგონი ხო? და სასიამო. აი ხო ხორცის მანინადი გვაქვს. მე ხა ვიწებ ვონკის კეთებას და ძალიან მალე უნდა ვქნა ყველაფერი. აუ ანასტასი. იმ დავაჭვიანობდი რა. მე მგონი შონზიკა უნდა ჩაანაცვლო ვიღაცე, თორემ მოტყდა კისერი აქეთ ხედვით და ხო ხო სუმაკით იყურება, ხო მე შევამჩნი. ერთი სამი შემოხედე, ანასტასი არა, საჭმელი. საჭმელი. არა, ანასტასი. კი, საჭმელი. არა. უეჭველი საჭმელი შონზიკა. კაი. ანუ შონზიკა აღარ შემიძლია შენი ატანა, რამდენჯერ შეიძლება გამეორდეს? აუ, კარგი და იგივე, სადაც სიმპათიურ შეფს ხედავ, ეგრევე გერხევა, ხო? არაკი სადა? არაქს მან რა უნდა ბიჭო? მაციოარში. შონზიკ მალე. შონზიკ რას ეძებ? არაფერს, ყვავილებს თქვენთვის. საჩაო არტი და ჰე, ხო მაგარი გავარო და ჩაარტი კი იმას. შენგან ახლა ყვავილებს თუ იფოვე, ჩემგან იქნება, იქნება კი. შონზიკ გაიგე? გაიგე შონზიკ? გავიგე. ოკეი. იმედია ჩემი კერძი მოეწონება ანასტასიას. ანასტასიას. ვაა. სირაჩე სადა? სირაჩე სადა? სადა არის სირაჩა? სირაჩა? ხო. სირაჩა? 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 სირაჩა. სირაჩა სადა? და ამ დროს არავინ არ გვცემს პასუხს. სირაჩე სადა? რა შეძე ბიჭო?
სრირაჩა მინდა. საწაუინდა სრირაჩა. აი ზემოთ შუაში ნახე. კი, აი იქ. არ არის? არ არის. ხალხო, სად არის სრირაჩა? შანზიკამ ზუსტად იცის, სადაც აქვს სრირაჩა, მაგრამ უნდა რომ ქალბატონი ანასთეიშა მოიხმოს ქვევით და დაიხმაროს ძიებაში. ჩადი გოგო, ანახე სრირაჩა სადაც, ჩადი. სადაც მოიხმოს სრირაჩა, მე რა ვიცი. ად მე ხო ველოდები, რომ ანასტასია ჩამოვა და ვემზადები და რაღაც ზარტმები გადავიპასე და რაღაცები და უცე მოდის ვიღაც წერებიანი ტიპი. მე კიდე სხვა რაღა მოლოდინები მქონდა. არ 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 უნდა. აკ პრინჯი ვიდო. მოდი რაც ვიდო ავიღე ყველაფერი. და პინკი ხეო ისე. მირიან, დიახ, გითხარი, ძამედანი დაბნეულია, იგით ხო? რა უქენი ამბობ, სამაერ. რისი ბრალია, მერაფერ არაფერი, რა შუაში ვარ. მოკლედ, ბრინჯი უკვე მზად უნდა მქონდეს, უკვე სადაცა უნდა ამოვიღო და აუ, არა, ღმერთო, ხო, რა მიქენი ეს? კაია, კაია. რა, კაი, დაიწყო. აი, მე თავს მომკო. არა, ბრინჯი დამწვის გემო, თუ არა, შეგიძლია იმას ქნაკა. ხო, მამეთ ქვევიდან რო არ იყოს. მოკლედ ძალიან ვაწვალე ბრინჯი, ხან რა დამავიწყდა და ხან დაუწვიდა ასე შემდეგ, მაგრამ მივხვდი რომ შემიძლია ბრინჯი ზევიდან გადმოვყარო და არ იქნება დამწვარი, იმიტომ რომ არის მხოლოდ ქვევიდან დამწვარი. აა, ბოლო წუთი წავიდა. ძალიან მალე გადის დრო. მიდი. ხახვის მზადა, ბროკოლის დაჭი. აი, დამიჭირე. დრო. ქვეშ არ ჯობდა რომ ის დაგედოთ ჯე? ა, ბრინჯი. შანსი კარგა ფათიებ რა. ხო. საგო მირო ძალიან კაი იყავი. მოგართვა ჩე. ჯერ მე დამიდები და ბოლოს განსაკუთრებულად აქ. აა, კარგია, ბიჭო. წავიდეთ ჩვენ ხო? თქვენ მიხედავთ აქ ხო? მირიანი და შონზიკა. ბრინჯი აზიურად, ხრაშუნაღორის ხორცით და კიმჩის სოუსით. ზივარ ესე, ნერვიულო ჩემთვის და უკნა ხერხვის ხმა. რა ხერხვის ხმა? შენ ისე რა იმღერე? კარგი, თქვი, აა, მოჭე. ბესამე მოჭე. ბესამე. Bésame mucho. Paco sin ala tapala sofá cantistes. Es lyrics y me chira que os chicas. Zama gari momenti es. Ami si gada o. Chemis aquareli momenti. Chemis aquareli momenti gato es. Rafia. From Shonzika with wow. იტალიაში ხალხი რომ საჭმელო ჭამენ და რომ გემრიელი რაღაცა თუ არის, სიტყვასაც არ ამბობენ. აი ეგრე შვებიან, რომ გემრიელია. და გემრიელია რა. რაც მე ყველაზე მეტად კერჩი რეალურად მომეწონდა რო არ მოგათხრობთ, არის ბრინჯის შეზავება. მირიანმა ბრინჯი დაწვა 10 თხნა და მაინც ბრინჯია ყველაზე მაგარია ტიპები, მაინც უთხრა. საერთოდ არ იყო მოლოდინი რომ ამ მაიმუნობების ფონზე თქვენ შეძლებდით და ესეთ გემრიელ კერძს მოიტანდით. მინდა რომ კიდევ ვიხალისოთ და გემრიელ კერძებიც ჭამოთ, ასე რომ კი. მადლობა. მე ჩემ ბიჭს მეტყვი კეს. ო, მარტო თქვენ ბიჭს, მე რა ეცავს ბიჭო, ხო გითხარი? ირია, არავის ბიჭი არ ახარ, მაგრამ მოდი დინებ მოგცეს ახლა. ეცე. აი.
ორივე მოჩი. მე არა მიეცი ამას უღებს. მეცავებ და მივხედა მაგას. აუ რა მაგრა გაასწო, რა ისე ჩამომეხსნა რაღაც. Very chill. Yeah. Oh. გამარჯობა, გამარჯობა. ლევანჩო? აა, როგორ? როგორ ხარ? დაშო. საერთოდ იცნობ ლევანჩო. გადაგბძანილი. ჯერ არავით არის გადაღება. ბადარა იმერული ცხელი ხაჭაპური მივირთვათ და შემდეგ დავითხოვთ. სტუმარი რომ მოდის ჩვენ ცოცხლდებით. მოგძანდით. მოგძანდით. ცოცხლდება აკეთებს საკვებს და აწენის პირს. გირაკი თორმე, ირაკი. და ხაჭაპური ასე. საპორტილო დროს მოიწეხავ კილო. Чего сторопцо? Эй, эти, чебе ка Танцро сазогадоებამ, რა თქმა უნდა, ბებიები უფოსი თაობა. ბაბუა, ბაბუა როგორი ძალიან კული ვერა და დონე, რასაც ქვია. დასავლეთ საქართველოში პირველი მონადირეა. და мама დავით კამკავიძე მიაღწია თავის შრომით ჩემმა ბიჭმა. ოხ, ვედი ბებო, არა кайო. ბებია, ვაცა, ვიტუთ ვიღეთ. მოდი რა, პატარა მომითოხნეს, ბევრი კერაფერი მინდა. ნახე რა თოხია. მესროლე. ო, გესროლო, არ გაგარტყა თავს. ალესე? მოდი ბებო, ესენი მომითოხნე, პატარა გადამითოხნე, მე აქეთ ესენი უნდა გამიკეთო. ირაკლი ძალიან მარჯვია, ნუ თოხს ვერ გააგდებიე ფხელიდან რა, ისაა. იქი ეთყობა მაგის ბაღოსთან. მაგ მწვანილია დათესილი და ისე გადააყარი ახლა მასე ისა. მე ხო იცრო არ შემიძლია თოხი და დედა რაფერა. მე ამაში ძალიან დასპეცებული ვარ, იმიტომ რომ აქ აქ ძალიან ხშირად. მე ძალიან უამუაღრმავე, გამიპუჭი. რა შუჭი რა შე? მოწერიო ხომ მით? რა მოწერე? ეს სიგნალია. აი, ნუ დამახევა. გარი ბი. თან გვაქვს საკოტრიალო თორმე. მოვაბავთ ხოლმე ესე მანქანაზე და სადაც მივდივართ, მიგვაქვს ეს თორმე. და დიასახლისი მოყვება თორმეს. მონჯოლია ჩემი სიყვარული აფრენ. ასაშამი ძახე, რა? ხაშლომა იქნება ეს 40 წუთი. ნეტა იმას. ვის ამას დააგემოვნა, შეგა. მოდი. ზაშიერია, შეიძლება პირველი ხმა, მეორე ხმა ბანი. აჰა, ოდა ზაში. დავაჭერო. ჩემი და მოდის ლაშა. ახლა ერთხელ გავშალო. ირაკი მამი ვინა უნდა ამოვიტანოთ რა? აკამშვიდობა. ვენი თამაზე. ეს ალიონა, ეს ნაკო. ზანდი. სიყვარულო საკუთარ სახში მე მგონი
აი დიმიტრი ბოლო მაგდა დაგიყენებთ ამას კარგი ვიტკაცი ხარ შენ ოჯახში მე ვიდა რაღაც თამაში ჯამარა შემოვლენი დედაჩემ შეშინია იმის რომ ბოლომდე არ მოასუმთავებენ თეფს იმიტომ რომ გონია რომ თუ არ მოასუმთავებს ესე იგი არ მოეწონა თანავე ფაქტია რომ სამზარეულოს ომებში ალბათ ვინერვიულებ, მაგრამ სადაც ირაკლი არის, იქ ყველაფერი ოკეია. იკა. ადრე შემოვლება, მოუჩეთ გადაღებას. ახლა დაბძანდი ძალიან კმაყოფილი. დაბძანდი, კინო, უნდა დასრულდა. დაბძანდი. იმიასეთ ფასს ვუყურებ, გადაგვაგვარ უნდა თავზე ასე ვუყურო, გადაგვაგვარ. ესთა პორნო, ესთა პორნო შორდე. ბიჭო, ამდენხნიანი ურთიერთობა გვაქვს და ქუთაისო არ იმღერია და ზესტაფონო იმღერე? კერძი რა გვაქვს? კერძი გვაქვს, წიწილა ისრი მაყვასი. შენი, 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 შენი. ანუ იმერული გადავწყვიტეთ ამ ეტაპზე. რამეთი განსაკუთრებულია თქვენი? ჩემი გაზდილი წიწილებია, ჩემი დაკრეფილი წვანილია, ნიორიც ამავე დროს. ნუ ყველაფერი რაცაც გვაქვს ინგრედიენტს არის საკუთარი სახლში მოყვანილი. ვა, რა მაგარია. მოვიწყვეთ საკუთარი სახლი. სახლში ვართ. სახლში ვართ. ახლა ეცო, ახლა თქვენ რო იცოდეთ. ახლა შეჭამ საჭმელს. არ შემარცხინოთ, იცოდეთ. მომზადებისთვის გაქვთ 30 წუთი. და დრო იწყება ახლა. გავთი შეგონება და დაორჩით მარტო მე და ქინძის კაკლები. და არც ერთი ქინძის კაკალი არ უნდა იყოს გაუხეთავ და კუნთები, კუნთები. წესიერად დანაყეთ, ორი საფსი არ შემოგიშვები წოდეთ. ან სულ რამე შეტყოდი, მაგრამ არ ვიტყვი ახლა. გაჩვენდი ახლა. 18 წლის ბავშვია მარჯვენა, აქ არის ხალხი. რაღაც ძალიან კარგად ფლობს ქვასანაც შენ. აშკარად. რაღაცაა. არა, მართ. აი. დანაყვაში არის ქარიშხალი. გაგაგ ვიცი რა ეს ისინი ხარ ეს გაიგოს რა ეს ისინი ხარ ვიცი ნახე რა ფერია არა ის არ აინდეა ჯერ დაბრაზე კარგად მაგი შე დავაბლენდერო უკვე რაღაც უნდა მაგას დაბლენდერება ბიჭო გავაზრე სული და მე ვის შედი ყო ეს არ არის შემთხვევული. რა? ეს არ არის შემთხვევული. შემთხვევული არ არის? ხო. ჭვიშტარის ქვაბზე დამრჩა გაზი ასანთები. და მთელი 15 წუთის განმავლობაში თურმე გამორთული ყოფილა ზეგონა რომ ცხელდებოდა. მე ხედავები დედა. აი, აი, აუწიე ბოლომდე, გაიწე. აი. აი ციტის როცა წავს, აი აი. თვითონ ხმარო მესმის სამზარეულოს. მიხდება რომ უნდა თუ არა გადატრიალო. შიშხინით მესმის, რა დროს უნდა გადავატრიალო. სხვა ტონალობები აქვს. ოღონ მარტო. ო, შორენა. ო, აი ეგ არის ციტილი, მეორე. პირველი არა, მეორე. შორენა. ჩემი წილი მაქედან ამოიღე. ხო იცი არ დაგავიწყდეს. ო, ხერია, იქედან მე მოკრა თვალი. რომელი გადანახსენი იქნებოდა ისეთი როგორიც მას უნდოდა. მედა. ოპა! რა ყურძენია, შორენა? ჩემი ეზოს ყურძენია. რომელი? რომელი? ცოლიკაური. ცოლიკაური. აი, ამ ვენახის ხეში გაიდა და ის წიწილა.
და აი ამ ვენახის ქვეშ დადო კვერცხი. და აი ამ ვენახის ქვეშ დათრა ლევანჩო. ლევანჩო, პახმელია როგორი იყო დილით? შორენა, ლევანჩო მარტო იყო ჩამოსული თუ ლიზას ახსნა? ლიზას ახსნა, ლიზა. მაგერო დაткварცალოს, ეხა, შენ თვალში. და უსაყვარლო. აკათამი არ გამოგიშრეს. არა. 17 ჩალა არ გახდეს, იცოდე. იმერელქას ტიტილები თუ გამომიშრა, ზესტაფონში აღარ ვარ შესაძლო. ვასწრებ ტიფის ეტვას, იმედი მაქვს რომ ვასწრებ. ძე მაგრამ ცხელში თუ არ ჩაღარა ზეთ შეიწოვს. არ არის ცხელი. აი ნახე ბუჟღები ამოდის. ცოტა არ არის საკვანი. დედა ნუყრი დედა ამდენს უფრო ცივდება ზეთი დამიჯერე და აცხა. არა, აი ერთი სტაცია. აა, ხა უკვე? ირაკლი, შენ შენ სოუს მიხედე მანდ. თავარი ჩვენ კერძში ისრი მაყვლის საწებელი მივანდე ირაკლის. ფაქტიურად ჩვენი წარმატება მის ხელშია. აი ხახ ნუ მე ძალიან მაინტერესებს. მიდი, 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 აბა. აბა როგორ ხარ? ძალიან, ძალიან კარგად. მაყვალი, შეიძლება რომ გასინჯო? კი, როგორ არის, აბა? აა, ანასტასია, რაო? ეგ არის? ეგ ხო ძალიან გემრიელია, ხოდა შენ. აა. არის რაღაც. უნდა იყოს თუ არა, ზესტაფონში არ შეგვიშვებენ. და როგორი ურთიერთობა გაქვს? ძალიან ღია, არ არსებობს საერთოდ რომელიც არიცის. ყველაფერს უხვები დედაშენ? აა. ნუ, მაგრამ ყველაფერი. ანუ გოგოებზე ყველაფერი იცი? თუ როგორ არის? არა. აი, თქვენ რო ისოი დაბადებული რა მაჩუკა გუშინ. რა ჯოკა? განაერო თქვა ახლა. თუი მიდი. რა ჯოკა? ნუ მომწრი თავს რაიონის მასშტაბით. რაც იყო გითხარი? რა გაჯუკა ირაკლი? ასე გაუს. ციგარი ხარ? შეგალა ნორმალური. ყველა შესაძილო იყო რომ უკიბულობდი 100 ესე მომჩერებოდა ფარმაცევტი. რაო და? რამ გადარია ეს კაი? რა გოგასულელა. მომისმენი არ მომწონს ეხლა მარტო კეცზე რომ უნდა მოიტანოთ და რომელი მეთებში დადეთ ეგ კეცი, კარგით? აბა, სუქვედა ნახე. ისა, ირაკლი. ეს არ გამოდგება? არა, არა, არა. არა, არა, აბა ქვედა აიღე. აბა ამოაბრუნე ეგ და მაღაზე რო დადო. აჰა. მართლა როგორ დაამშვენა ისე დაგდებული კეცი რათი ვარგებდა? აუ მაგარია შეფმიშარა. მაგარი. ვიშტარი იბრაწება არ ხეინათ. სუყილავ ნერვიულობდი. არის თავისთვის. დედიკო, შეფირაკლისთვის ავარჩიოთ იმ ქათმისგან. დორენა მარტო ლევანიკოს ვამდა თუ ლიზაც ვამდა? ლიზაც მიეპარა. ერთი ორი ჭიკას, ხო? მიეპარა, კარგად იყო. აი, ვინ მოგიცით როგორი? აი, მეხუთე ჭიკაზეც რომ ჩაყოლებ არ მოგინდება არაფერს. აი. მე რა წამოიღეთ? წამოვიღე, ხა რა უკვე? წამოღებული გვაქვს. მოგონ ჭიქები გვინდა. აი, ყვავილებიც კი ჩემი მაქვს წამოღებული. ანუ კინძის ყვავილები. ჩემი დაწურულია. აი ხა კინძის ფოთლები ხო დააყარეთ? აი სუ ცოტაც. აი ხა რასა? ეს მიკრომწვანილია. რა თქინდა, ზოგი? ო, არ თქინდა. ანგელოზივი თეთრი კინძის ფოთლები დააყარეთ. რა თქინდა? აი მეტი ჩარა ზესტაფონელი რო იყო. აა, ეგ არის. 3 2 1 ხელები მაღლა. მოდი, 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 ჰა, მოდი ახლა დროზე. წოვიდა კაც გული, მე. აბა, გალამაზიკია ეს. შორენა და ირაკლი. ციცილა ისრი მაყვლის საწებლით და ჭვიშტარის ბურთებით. აბა, მოდი ღვინით დავიწყოთ. სიამოვნება არის, აი თქვენი ურთიერთობის ყურება.
მე შემშურდა ლევანისი ამ ღვინოზე რო იქეიფა ნამდვილად ღირსეული ღვინო გქონიათ ბრავო მადლობა აბა წავიდა ჰა მიდით ეხა მე აღარ მინდა ძმაო მოთმენა თქვენ თუ გინდა სვით რამდენიც გინდათ მე შევჭამ ასეცებთ ახლა მაინტერესებს აქ რას აგემოვნებთ მაინტერესებს რა ვერ გაიგეთ ჭამგიჟი ვერ ხედავ აი ეგეთი კერძი ჯერ ამ შოუში არ მიჭმია აქ გვაქ შემდეგი სიტუაცია ეს არის ისრი მაყვალის სოუსი რომლის ძალიან ბევრი ვარიანტი ვიჭამია აქ და ზოგადად ყველა მაყვლის და ისრი მაყვლის ყველა სეზონის სოუსების საუკეთესო სოუსი და შეიძლება ითქვას რომ აი ამ ისრი მაყვლის სოუსმა მე დამაგდო მეგობრებო. ბრავო თქვენ. სრულყოფილება, უდაოდ სრულყოფილება დედაშვილი. აა მოდი ახლა პირდაპირ ვთქვათ რომ ქონდა მოლოდინი მართლა იმისი რომ იმერეთთან ჩამოსული ხალხს ახლა გემონება არ გვეშლება და აა მოიტანდით გემრიელ კერც მაგრამ აა ჩემთვის ეს არის აი ბავშვობას რო გაგახსენებთ რაღაცას ხო იცი აი ეს არის სასწაული ამ კერძმა თუ მიშა დღეს დააგდო მე გამიყვანა ბავშვობაში რომელიც აა ძალიან მენატრება და ძალიან მიყვარს თავისი გემოვნება. მადლობა. და მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა თქვენ შევ. ძალიან იშვიათი, მე მგონი, ეგეთი მარტივი, მაგრამ ლამაზი კერძის ნახვან. მე აღშფოთავებული ვარ, იცი მეტრო გითხრათ, იმიტომ რომ აი სიტყვები მაქლია ძალიან მომეწონა. აი, რა ძმაში ვარ? მე მგონი იმიტომ რომ გამოვიდა ეს კერძი ეგეთი ლამაზი და გემრიელი, იმიტომ სიყვარულით გააკეთეთ ეს კერძი. მართლა, ძალიან რაღაცნაირად ვაუ, ახლა გახდი ემოციური. აი მე. გაგადიო. ბოდიშ. ანასტასია ტირის მე ცრემლი გამიშრა. არა, იცით როგორ არის? დედაჩემი შორტ ხორობს. ნუ, мама ჩემი აღარ არის და კაი. დედა ტიპო ძაყარელი. კაი. ჩემთვის ეს არის რაღაცა ძალიან, აი გულში მეტო და ძალიან ჩემთვის იყო ძალიან ემოციური და მართლა ძალიან გემრიელია და რა ვიცი, თუ მაგეს უფლება? კა, ყველაფერს უფლება გაქვს, რაც კიდე ნაცნობი. იცი რა უნდა გავაკეთო. ვაუ. ვაი. Bravo, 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 აცავი წერელი მომაცი. კილოცა. მართლა, ეს სიყარული აკიხო და გრძნობა. ვაუ. მადლობა. გილოცავთ მეგობრებო, თქვენ ათეულში ხართ. გილოცა. ბატონი თქვენზე იყო გაჭრა. ხო გაჭრა. ახა უნდა მოსავალია. ლევანჩო. უნდა აღნიშნო, ხო იცი ლევანჩო, მოდი აგე. გილოცა. მოდი მიულოცე ამ ხარ, მოდი ამ ხარ სხვა. დაი მადლობა პირიქით. ბრავო. დალე რა ჩვენეს შევდებით ხა? აკეთე